სალამე მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენ მოგზაურობა ჩემს არხზე. მე ნინა ვარ და დღევანდელ ვიდეოში მინდა გესაუბროთ ჩემი ფავორიტი ფილმების და შოუების შესახებ 2026 წლის გაზაფხულის სეზონიდან. რამოდენიმე საინტერესო შოუ დამიგროვდა და როგორც წესი წლის ბოლოს ვაკეთებ ხოლმე მსგავს ვიდეოს, მაგრამ ვერ მოვით მე დეკემბრამდე. როგორც წინა ვიდეოში, ამ ვიდეოს აღწერაშიც დაგიტოვებ ჩემს სიას, რომელიც IMDb-ზე მაქვს. ხოლო ჩემთვის არ მაქვს გასაჯაროებული, მაგრამ თქვენთვის ამ ვიდეოსთვის გავასაჯაროებ. ყველა ფილმი, სერიალი, შოუს შესახებ ვერ გესაუბრებით ამ ვიდეოში, მაგრამ იქ ყოველთვის ვნიშნავ ხოლმე და შეფასებას ვაძლევ შოუებს, რომლებსაც ვუყურებ. თუ უფრო დეტალური სია გაინტერესებთ, ან რომელიმე შოუ, ან ფილმ, ან სერიალმა უფრო ახლოდან დაგაინტერესათ და გინდათ სხვა დეტალები ნახოთ, ან თუნდაც რომელ პლატფორმებზე შეგიძლიათ რომ უყუროთ. პირდაპირ გადადით ლინკზე ვიდეოს აღწერაში და სრულ სიას გაჩვენებთ 2026 წლისთვის სპეციალური ახალი სია გავაკეთე შარშანელი 2025 წლის სიის შემდეგ და ყველაფერი იქნება ქვემოთ მაგ სიაში. პირველი რითიც უნდა დავიწყო არის კორეული შოუ Culinary Class Wars. ეს უკვე მეორე სეზონია, რომელსაც ვუყურე და წესით 2024 და 2025, ანუ მეორე სეზონი ორ-ნაწილად გაყვეს 2025-ში, უბრალოდ იანვარში დაიწყო და ჯერ ნახევარი დადეს, მეორე ნახევარი დადეს. ეხლა რაღაცა შოუებზე ეგრე დაიწყო, სხვათა შორის Netflix-მა რომ რაღაც შოუების პირველ 5 სერიას უშვებს, შემდეგ მეორე 5 სერიას უშვებს, არ ვიცი რატოდაც შეიძლება, იმიტომ რომ მოთხოვნა მაღალი და რაც შეიძლება ადრე უნდათ რომ გამოიტანონ შოუ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ მიჩვეულები ვართ მაგას. ყოველთვის ეგრე იყო ხოლმე, რომ კვირაში ერთი სერია და სულ ელოდებოდი ხოლმე, როდის გამოვიდოდა ახალი სერია. ამიტომ 4-5 სერია რო გაქვს უკვე არ არის ცუდი ამბავი, მაგრამ მაინც რო ხარ მიჩვეული, რომ თუ დაიდება, არ აქვს მშობა Hulu იქნება, Prime იქნება თუ Netflix-ით, რო დაიდება შოუ, ხო გოგონია რომ უკვე მთელი შოუ არის და რო ხედავ რომ ორი კვირა უნდა დაელოდო, რომ მე-6 მე-7 სერია დაიდოს. სერიოზულად მე მიკეთებ. ბავშვობის ტრამვას რატომ იღვიძებთ? მოკლედ ძალიან საინტერესო სამხრეთ კორეული კულინარიული რეალიტი შოუა, სადაც 100 შეფი Black Spoon and White Spoon კლასებად დაყოფილები ერთმანეთს ეჯიბრებიან რთულ კულინარიულ გამოწვევებში. სამხრეთ კორეაში ბოლო 10 წლეულების განმავლობაში გავრცელდა ტერმინები Gold Spoon, ეს ნიშნავს ანუ ოქროს კოვზი, დიდარ ოჯახში დაბადებული ადამიანი, ანუ პირში ოქროს კოვზით დაიბადა ამ იდეით. შემდეგ არის ვერცხლის სილვა კოვზი, საშუალოზე მაღალ შემოსავლიანი ოჯახი. შემდეგ არის ბრინჯაო, საშუალო კლასი და Black Spoon, ანუ შავი კოვზი, დაბალ შემოსავლიანი, ეკონომიკურად რთულ პირობებში გაზრდილი ადამიანი და ეს ტერმინები გამოყენებულია ამ რეალიტ შოუში, იმის, ანუ რა კოვზით დაიბადა ადამიანი, ანუ რა ეკონომიკური სტარტი აქვს ცხოვრებაში და ამ კულინარულ შოუში ეს გამოტანილია, ანუ თეთრი და შავი კოვზი. თეთრი White Spoon შეფები არიან შეფები, რომლებიც პრესტიჟული სკოლებიდან, მაღალი კლასის რესტორნებიდან, ან ასე ვთქვით, დიდარი გამოცდილებით მოდიან, ასე ვთქვათ, დამწყებები არ არიან. Black Spoon არის თვითნასწავლი, fast food-ის ოსტატები, ასე ვთქვათ, დაბალი კლასის სამზარეულოდან წამოსული შეფები, რომლებსაც რაღაც კულინარიული განათლება შეიძლება საერთოდაც არ ქონდეთ და თვითონ ისწავლეს ეს ყველაფერი და ესენი ეჯიბრებიან ერთმანეთს ამ შოუში. მე მიყვარს ზოგადად კულინარიული შოუები, კარგად გაკეთებული კულინარიული შოუ, ამიტომ ცოტა ესეთი მაღალი სტანდარტებით ჩავთე პირველი სეზონი, მაგრამ გადააჭარბა მოლოდინებს ისე ველოდებოდი მეორე სეზონს. თან ვინც არის ჟიურიში, ორივე შეფი, აი ჯერ ხო აბსოლუტურად ორი განსხვავებული ტიპაჟია, ორი აბსოლუტურად განსხვავებული სამზარეულოდან. ეს ჟიურიც ძალიან საინტერესოს ხდის ამ შოუს, მაგრამ მონაწილეებიც საერთოდ როგორ აისახება კულტურა სამზარეულოზე. მოკლედ, გირჩევთ ნამდვილად 100%-იანი რეკომენდაცია, ვისაც გაინტერესებთ მსგავსი შოუები, დარწმუნებული ვარ, ძალიან მოგეწონება. ეს Netflix-ის შოუა, ანუ Netflix-ზე შეგიძლიათ მხოლოდ უყუროთ, სიაზე თუ გადახვა თუ გამომრჩა ხარ რომელიმეს, არ ვიცი ხა ყველაზე მაქვს თუ არა ზუსტად მითითებული ზუსტად რომელ პლატფორმაზე ვუყურე, მაგრამ IMDb-ს ყოველთვის აქვს მითითებული, სად შეგიძლია, რომელ პლატფორმაზე შეგიძლია უყურო ამა თუ იმ შოუს, ან შეიძლება თქვენ იცოდეთ შემდეგ სხვა საიტები, სადაც თქვენთვის სასურველ ენაზე შეგიძლიათ რომ უყუროთ მსგავს შოუებს. შემდეგი, რასაც ვუყურე და ძალიან დამამახსოვრდა და ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე და არ ვიცი აქამდე რატო არ მქონდა ნანახი, The Night Of.
2016 წლის ამერიკული კრიმინალური დრამა, რომელიც ახალგაზრდა კაცის მკვლელობის ბრალდებასა და სასამართლო პროცესს მიჰყვება. სერიალი ნამდვილად გამოირჩევა ფსიქოლოგიური სიღრმით და რეალისტური სამართლებრივი დეტალებით, მაგრამ ძალიან საინტერესოდაა გაკეთებული. და ამას ჯილდოებზეც ხედავ 14 ემის ნომინაცია, 5 ჯილდო, მათ შორის მამაკაცის მთავარი როლისთვის, რიზ აჰმედმა მთავარი როლის შესრულებისთვის მიიღო. ეს არის ისტორია ნაზირ ხანის და მისი ოჯახის, ესენი არიან ემიგრანტები პაკისტანიდან და ეს ემიგრაცია სხვათა შორის ერთ-ერთი მთავარი თემაც არის მინი სერიალში, საკმაოდ მნიშვნელოვანი თემა, რადგან ოჯახი პირველი თაობის ემიგრანტია ამერიკაში, ცხოვრობენ κουინსში, მუშათა კლასის უბანში, ოჯახი ძალიან კაცრად იცავს კულტურულ და რელიგიურ ტრადიციებს და ნაზირის დაკავება მათთვის არა მხოლოდ ასე ვთქვათ პირადი ტრაგედია, არამედ სოციალური სტიგმის, რასიზმის და სისტემური უთანასწორობის შიშიც, რომ რა მოხდება შემდეგი. ძალიან რეალისტურა, ძალიან კარგად არის გაკეთებული, მომეწონა ძალიან, ვისაც გინდათ რომ რაღაცა უფრო ისეთ სერიოზულს ჩაუჯდეთ, რამოდენიმე სერიაა სულ დიდ დროს აწაგართმევთ. მე მომეწონა, კარგად გაკეთებული იყო და გირჩევთ ნამდვილად. შემდეგი რაზეც უნდა ვისაუბრო არის Dark, 2017 წლის გერმანული სამეცნიერო ფანტასტიკური თრილერი, რომელიც 4 ოჯახის ისტორიას მიყვება დროის მოგზაურობის პარადოქსებისა და ბნელი საიდუმლოებების ფონზე. ამ სერიალის შესახებ უკვე დეტალურად გესაუბრეთ ინსტაგრამზე. Dark-ს ვუყურებ და ექსისტენციალური კრიზისი მაქვს. ოღონდ მართლა. ეს სერიალი არის რაღაცა საოცარი ნამუშევარი. ძალიან იშვიათი და გამორჩეული. ასეთ შოუს მართლა იშვიათად თუ იპოვით. Dark არის გერმანული სერიალი Dunkelheit, 3 სეზონით, 2017-2020 წლები, ჩახლართული რთული სიუჟეტით დროში მოგზაურობის თემაზე. სცენარი, კასტი, რეჟისურა, სამივე ფაქტორი საოცარ სინქრონით მუშაობს. სცენარი დაწერილია ერთიანად, როგორც გავიგე, ანუ სამივე სეზონისთვის, ამიტომ ჩავარდნები სეზონებს და სერიებს შორის არ არის, რაც ძალიან იგრძნობა, თითქოს მართლა ერთი ამოსუნთქვით დაიწერა ყველა სერია. კასტი, ეგ ხო საერთოდ ცალკე თემაა, ანუ როგორ ასრულებენ მსახიობები ერთსა და იმავე პერსონაჟს სხვადასხვა ეპოქაში, ერთი სიამოვნება მაგის სინახვა. სიმართლეს ამბობენ, ადამიანებს მშობლიურ ენაზე ყველაზე უკეთ შეუძლიათ ემოციების და გრძნობების გადმოცემა, თუ შეგიძლიათ რომ გერმანულად უყუროთ ორიგინალში ამ სერიალს, აი აბსოლუტურად სხვა ეფექტს იძლევა. ძალიან ძლიერი კასტი ყავთ. რეჟისურას რაც შეეხება, ისედაც ძლიერი და მძიმე სიუჟეტია, ძალიან ხმა. ვფიქრობ რაღაც პერსონაჟები და რაღაც სცენები მაინდა-მაინც არ იყო საჭირო და მეტად არის დამატებული, იმიტომ რომ ისედაც გიჭირს ყველაფრის დამახსოვრება, სახელები, სხვადასხვა ეპოქაში პერსონაჟები და ნელია. ძალიან ნელი სერიალია. ბევრი ნეგატიური შეფასება, რაც წავიკითხე, ზუსტად მაგაზე მოდის. მაგრამ მე ვფიქრობ, ეგეც გემოვნების ამბავია. ჩემთვის მე 2 სეზონიც მეყოფოდა, 3 სეზონი ჩემი აზრით არ იყო საჭირო, ცოტა უფრო ძლიერი სწრაფი ტემპით, 2 სეზონი იქნებოდა იდეალური, თუმცა როგორც ვთქვით, მაინდა-მაინც უფრო გემოვნების ამბავია, მაინდა-მაინც კრიტიკა არ უნდა იყოს, მაგრამ ჩემგან 100%-იანი რეკომენდაცია, თუ ჯერ არ გინახავთ, აუცილებლად გირჩევთ, გატესტეთ თქვენი ინტელექტი და ჩაუჯექით. ოღონდ გაითვალისწინეთ, ეს ისეთ საყურებელი სერიალი არ არის, რომ აი რაღაც ეს ჩართო და რაღაცები აკეთო და ტელეფონზე სკროლო. არც ერთი დეტალი არ უნდა გამოგრჩეს, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა ერთ პატარა დიალოგი გამოტოვო სერიაში და მე მთელ სერიალს ესე თავიდან უნდა უყურო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი გამოტოვე და ვეღარ იგებ რა ხდება. ამიტომ აი ესეთი სერიალია, რომ აი ინტელექტით უნდა ჩაუჯდე და რეალურად დაუთმო მთელი დრო და ყურადღება თითოეულ სერიალს. და აზრი არ შემიცვლია, ისეთი მონდომებით შემიძლია გირჩიოთ ეს სერიალი, იმიტომ რომ თუ გინდათ რომ თქვენი ინტელექტუალური შესაძლებლობები გატესტოთ, როგორც თქვი, ნამდვილად არაჩვეულებრივი არჩევანი არის მაგისთვის. არ წარმოიდგინოთ რაღაცა უკან მომავალში და რაღაცა ეგეთი თემა არ წარმოიდგინოთ, როცა დროში მოგზაურობას ეხება საქმე, ძალიან სხვანაირად გაკეთებულია. ძალიან გერმანულად არის გაკეთებული. აი, ალბათ ამიტომაც არის ასეთი საინტერესო სერიალი, რომ აი ერთხელ რო აირჩიეს, რომ ეს არის დროში მოგზაურობის წესი. მე ის წესი არ იცვლება შემდეგ სეზონში. იმიტომ რომ ბევრ მსგავს თემაზე ფანტასტიკას როცა ეხება საქმე, და Sci-Fi ზოგადად ძალიან ბევრს ანუ ფილმებსაც და სერიალებსაც, რომ მე როგორც მოეწონებათ და მე როგორც მათ მოერგებათ, ისე არგებენ სხვადასხვა წესებს, რაც პირველ სეზონში გითხრეს, რომ იცი რა, თუ მომავალში მოგზაურობ, შეგიძლია ამის და ამის შეცვლა, ან თუ წარსულში მოგზაურობ, შეგიძლია ამის და ამის შეცვლა, ეს გავლენა იქნება. მეორე სეზონში ხო, გადავიფიქრეთ. ეგეთ რაღაცას ვერ ნახავთ ამ სერიალში.
ძალიან გერმანულად არის გაკეთებული და ალბათ ამიტომ არის ასე ძალიან კარგად გაკეთებული. ოღონდ უნდა ჩაუჯდეთ. უნდა ჩაუჯდეთ, უნდა უსმინოთ, უნდა უყუროთ. სხვა რაღაცაზე არ უნდა გაგეფატოთ გონება და ყურადღება, იმიტომ რომ რაღაცა დეტალი თუ მართლა გამოგჩა, ვეღარ თავიდან თუ არ უსმინე და უყურე, ასე იოლად ვეღარ დაიჭერ შემდეგ. კიდევ ერთი ძველი ფავორიტის შესახებ უნდა გესაუბროთ, True Detective. ამისი პირველი სეზონი მქონდა ნანახი, რა თქმა უნდა, მე მგონი როგორც უმრავლესობას, ყველას არა, უმრავლესობას და მე ჩემს მეგობარ ნუცასთან საუბრობდი, მე და ნუცა ძალიან გვიყვარს ფილმები და სერიალები და ხშირად გვაქვს ხოლმე ეს ნანახი გაქვს, ამას უყურე, დაო, ამას გირჩევ რა, მოკეთ გვაქვს ხოლმე ხშირად ეგ საუბრები და ნუცას ქონდა ყველა სეზონი უკვე ნანახი და უნდა უყურო. მადლობა ნუცას რომ მითხრა და მაყურებინა ბოლომდე ყველა სეზონს. აზრი არ შემიცვლია რომ პირველი სეზონი ნამდვილად საუკეთესოა, როცა ნამდვილი დეტექტივი. ესაა სერიალის სახელი. თუ სერიალის სახელი გვინდა გავამართლოთ, საუკეთესოდ პირველი სეზონი ამართლებს სერიალის სახელს. ანუ ეს ანტოლოგიური კრიმინალური დრამა, სადაც ყოველი სეზონი დამოუკიდებელ ისტორიას ყვება. და ნუ პირველი სეზონი განსაკუთრებით აღიარებულია თავისი ატმოსფეროთი, სცენარით და მსახიობებით განსაკუთრებით. 6 ემი, პრაიმ ემი სხვათა შორის და 171 ნომინაცია მთლიანობაში. ნუ Matthew McConaughey და Woody Harrelsoni. საოცარი კომბინაცია, საუკეთესო ბრომანსია. შემდეგი მესამე სეზონები, მეოთხე სეზონი, ჯუდი ფოსტერს ოქროს გლობუსი მოუტანა ბოლო სეზონმა, ძალიან დამსახურებული, როგორც ამბობენ, კამბექი იყო ჯუდი ფოსტერისთვის, მაგრამ ნუცას ვეუბნებოდი სხვათა შორის ამას, რომ ანუ თუ გავითვალისწინებთ სერიალს, რა ქვია, იმდენად იყო ბოლო სეზონი პირადი დეტალებით, პირადი ცხოვრების ამბებით დატვირთული, რომ გამოძიებას, რეალურ გამოძიებას საგამოძიებო პროცესს, აი დეტექტიურ ნაწილს საკმაოდ ცოტა დრო ქონა დათმობილი მთელ სეზონში და მე არ მომეწონა ეგ ბალანსი. პირადი აზრია, პირადი შეხედულება. მე ადრეც მithქვა სხვათა შორის გრიმზე ვთქვი, მე მგონი ეგ ადრე. რაი, გრიმში ეგ მიყვარს თქო, რომ ანუ პირადი და სამსახური საკმაოდ დაბალანსებულია თითქმის ყველა სეზონში. ნუ ბოლო სეზონი მე ადრე მოუწია სერიალის დახურვა და 13 სერიაზე გაწყვიტეს და ამიტომ იქ აირია რაღაცა ბოლო სეზონში როგორც ხდება ხოლმე, მაგრამ 4 სეზონი თუ 6 სეზონში აირია და 5 სეზონი იყო, რაღაცა ეგრე არ მახსოვს ზუსტად საერთოდ ჯამში რამდენი სეზონი იყო, მაგრამ ეგ მომენტი მქონა ზუსტად იქ, რომ აი რაც არ უნდა დრამა ხდებოდეს პირად ამბებში, გამოძიებას არ ვივიწყებთ, იმიტომ რომ არ გვავიწყდება რა ჟანრის სერიალს ეხება საქმე, იმიტომ რომ თუ არ ვიცი, გამომძიებლების და დეტექტივების პირად ცხოვრებაზე გვინდა რომ გავაკეთოთ სერიალი, ეგ ცოტა სხვა ჟანრია. ხო, ამიტომ პირველი სეზონი ჩემი ფავორიტი რჩება ნამდვილად. სიამოვნებთ გამიზიარებთ კომენტარებში თქვენ რას ფიქრობთ მაგ თემაზე. მაგრამ ახალ სეზონს აკეთებენო და რა ვიცი, ნახოთ. სანამ მაგის ახალი სეზონი იქნება, იქამდე დავიწყე ფარგოს ყურება. არ ვიცი ბოლომდე მინდა თუ არა დღევანდელ ვიდეოში ვახსენო ფარგო, იმიტომ რომ ყველა სეზონი არ მაქვს ნანახი, ამიტომ ცოტა რთულია რომ ეხლა გესაუბროთ. პირველი 2 სეზონი მაქვს ნანახი, მაგრამ ფარგოზე შემიძლია გითხრათ, რომ ესეც ანტოლოგიური შავი კომედია. ანუ ყოველი სეზონი დამოუკიდებელ ისტორიას ყვება, აქაც, ნუ სერიალი ნამდვილად ცნობილია თავისი ძლიერი პერსონაჟებით და სტილისტიკით. მარტივად გითხრევს, არ გაქვს ის მომენტი, რომ სეზონი როდის დამთავრდება, რაც ნამდვილი დეტექტივის მეორე მესამე სეზონზე მქონდა ნამდვილად, მაგრამ ბოლომდე არ მაქვს ნანახი, ამიტომ რაღაცა ძალიან ხმამაღალი განცხადებების გაკეთებაც არ მინდა, თუმცა პირველი 2 სეზონი მომეწონა. თუ True Detective მოგწონთ, ეგიდია მოგწონთ ზოგადად ეგ მიმართულება, მსგავსი დამოუკიდებელი ისტორიების სხვადასხვა სეზონებში, ფარგოს გირჩევთ ნამდვილად. ძლიერი კასტი ყავთ, ოღონდ ესეც ისეთი სერიალია, უნდა მიყვე, დაჯდე, უსმინო, ხო იცი, ტელეფონზე რო სკროლავენ და თან TikTok-ს რო სკროლავენ და თან ფილმს რო ისე უყურებენ, აი ჯერთი ძალიან დიდი უკულტუროა მგონია რაღაც, განსაკუთრებით კინოთეატრებში. ანუ ბილეთის ფული რაში გადაიხადე, არ მესმის. აი რა უნდა ხდებოდეს TikTok-ზე ისეთი, რომ საათნახევარი ტელეფონს ვერ მოწყდე. მოკლედ, გადავიჭერე. აი ადამიანები, რომლებსაც ბუნებრივად აქვთ კულტურა, რომლებსაც ყველაფერი არ უნდა უთხრა, რომლებსაც ქცევისთვის დაწერილი კანონები არ სჭირდებათ. აი რამხელა ბედნიერება ასეთ ადამიანებთან ურთიერთობა. მაგას ხვდები, როცა ესეთ ადამიანებს ხედავ და როცა ესეთ ადამიანებთან გაქვთ შეხება, მე ხვდები, რომ ვაუ, რამხელა სხვაობა. ოკეი, შემდეგი არის Derry Girls.
თინეიჯერული კომედია 1990-იანი წლების დერის ფონზე. სერიალი ცნობილია იუმორით, ნოსტალგიით და შესანიშნავი პერსონაჟებით. არ ვიცი აქამდე რატო არ მქონდა ეს სერიალი ნანახი საკუთარ თავზე ბრაზდები. სერიალი ეხება რამოდენიმე საინტერესო თემას, პოლიტიკური კონფლიქტი კათოლიკებსა და პროტესტანტებს შორის, ბრიტანეთის არმიის ყოფნა ჩრდილოეთ ირლანდიაში, ნუ დერი ჩრდილოეთ ირლანდია არის, ბომბების, ბლოკპოსტების და კომენდანტის საათის ყოველდღიურობა, მაგრამ არ დაგვასწროს, ანუ კომედიაა, რომელიც ასევე პოლიტიკურ და ისტორიულ რეალობას ძალიან ზუსტად ასახავს. ლიზა მაკგის ძალიან კარგად გამოვიდა ამ ორი რაღაცის შეთავსება, იმიტომ ეხლა როცა სეპარატიზმის თემას ეხება საქმე, როცა შიდა კონფლიქტს ეხება საქმე, რა თქმა უნდა, მithumedes ეხლა ჩვენ რომელსაც ძალიან კარგად გვესმის და საკუთარ ტყავზე გვაქვს გამოცდილი რას ეხება ეგ, ვფიქრობ, რომ ანუ კომედია, აი ეგ თემა კომედიასთან როგორ უნდა დააკავშირო. აი ეგაა ზუსტად ხელოვნება, რომ არაჩვეულებრივად არის, ანუ ის კი არა რომ რაღაცას დასცინო, ის კი არა რომ რაღაცა აბუჩა დაიგდო, ის კი არა რომ რაღაცას არასერიოზული სიარლიყი მიაწევო, არავითარ შემთხვევაში. თან გატირებს რაღაც მომენტში სერიალი და თან ეს შრალი ბრიტანული იუმორი, სარკაზმი, რასაც ჩვენ უფრო ალბათ სარკაზმის ფორმით ვიცნობთ, ჩემი იუმორი და ძალიან კარგად გაკეთებული. მოგეთ 100%-ით გირჩევთ. თუ აქამდე არ გინახავთ, თქვენც ჩემსავით, არ ვიცი რატომ, მაგრამ მოხდა ესე. ერთ შაბათ კვირაზე გეყოფათ. ძალიან ისე უნდა, ძალიან მოგეწონებათ, ნამდვილად 100%-იანი რეკომენდაცია, ძალიან მომეწონა. და ლიზა მაკგის კიდევ ერთი არაჩვეულებრივი მინი სერიალი How to Get to Heaven from Belfast. ესეც ირლანდიური კომედიურ კრიმინალური თრილერია, სამი მეგობრის შესახებ, რომლებიც ძველი მეგობრის საიდუმლო სიკვდილს იძლიებენ და თან საკუთარ საიდუმლოს მალავენ. ნუ ბელფასტი ჩრდილოეთ ირლანდიის დედაქალაქია, ბელფასტი და დერი ერთმანეთთან ცოტა შორის ახლოს არიან. თუმცა, ნუ ეს სერიალი ბევრად უფრო თანამედროვე კრიმინალური კომედიური ფოკუსით არის მეგობრობაზე, საიდუმლოებებზე და შავ იუმორზე, თუმცა აშკარად ეტყობათ, რომ საერთო ავტორი ყავთ. იუმორს ეტყობა, რომ საერთო ავტორი ყავთ, ეს ახლა გამოვიდა სხვათა შორის ახალია Netflix-ის, ძალიან სასიამოვნო საყურებელი იყო. თუ მსგავსი იუმორი თქვენი თემა არის, დარწმუნებული ვარ, ესე ძალიან მოგეწონებათ, ამასაც შემიძლია დიდი სიამოვნებით გავუწიო რეკომენდაცია. შემდეგიც ამ თემებისგან ბევრად უფრო განსხვავებული არის დინოზავრების შესახებ დოკუმენტური, რომელსაც აუცილებლად უნდა გავუწიო რეკომენდაცია, სხვანაირად არ შემიძლია. ეს არის ნამდვილად ეპიკური დოკუმენტური სერიალი დინოზავრების 165 მილიონ წლიან ისტორიაზე. ნარატორი. აბა გამოიცემთ ვინ იქნება ნარატორი. რა თქმა უნდა მორგან ფრიმენი. ძალიან კარგად გაკეთებული დოკუმენტური სერიალი. აი მე ძალიან მიყვარს ზოგან მსგავსი დოკუმენტურები, National Geographic-ის განსაკუთრებით, მაგაზე ვიძინებ. მე მგონი ბოლომდე არც ერთ დოკუმენტური არ მაქვს ნარა. ეგაა ჩემესა, ძილისპირული. ეს დოკუმენტური ისე კარგად იყო, ანუ ამ დინოზავრებს როგორ გულშემატკივრობდი უნდა გენახათ. აბა ვინ აჯობებს, აბა ვინ მოერევა, აბა რომელი გადარჩება. რა გადარჩება, ქალო, გადაშენდნენ. ანუ ხო იცი რომ happy end-ით არ დამთავრებულა ეგ ისტორია. მაინც იხარეს და ძალიან გულშემატკივრობ ყველაფერზე. ისე კარგად არის გაკეთებული ვიმეორებ. ისე გითრევს. აი ძალიან გულშემატკივრობ ამ დინოზავრებს, რომლებიც ერთმანეთს მოსაკლავად დაძდევენ. და ნუ ორიგინალში თუ მორგან ფრიმენის ხმის მოსმენა შეგიძლიათ, ხო, ნუ ეგ ცალკე ოსკარია. სხვათა შორის გერმანულადაც არ იყო ცუდად გახმოვანებული. რაღაც ნაწილებს გერმანულად ვუსმინე, რაღაც ნაწილებს ორიგინალ ინგლისურად ვუსმინე. სხვათა შორის არ იყო ცუდად გახმოვანებული გერმანულად, უნდა გითხრათ, ზოგადად Netflix-ის, ანუ გერმანული Netflix-ი ძალიან ევროპის მიშლის. ის ანუ კონტექსტი, ანუ წინადადებას ისე თარგმნია, რომ აი კონტექსტი ხანდახან ვრთავ ხოლმე ისევ ინგლისურზე, ან სუბტიტრები მაქვს ჩართული, იმიტომ რომ ანუ ამ კონტექსტით ეს წინადადება რანაირად მოახერხეთ. თან ის თემაც არის, რომ თქვათ ინგლისურში რომ 3 სიტყვა არის წინადადებაში, გერმანულში ხო 23 უნდა იყოს. ელოდები წინადადების ბოლოში ოდესღაც ზმნას როდის სიტყვის. მაგრამ ეს არ ქონა სხვათა შორის ცუდად ნათარგმნი. მოკეთ, ვისაც გიყვართ მსგავსი დოკუმენტურები, 100%-ით გირჩევთ, აი სიამოვნებით უყურებ კიდევ ერთხელ. შემდეგი არის ჩემი კრიმინალური ქრონიკების მოყვარული გამომწერებისთვის.
იმ ადამიანებისთვის, ვისაც მსგავსი რაღაცეების მოსმენა და ყურება შეუძლიათ. ეს არის მინი დოკუმენტური სერიალი Don't Fuck with Cats. დოკუმენტური სერიალი ონლაინ საგამოძიებო ჯგუფის მიერ სერიული მკვლელის გამოვლენაზე, ძიებაზე. როგორ თქვა, სიტყვებით სამყოფნის ამ დოკუმენტური სერიალის ახსაწერად, მაგრამ ეს არის ინტენსიური, ძალიან ინტენსიური, შოკის მომგვრელი და კრიტიკოსების მიერ აღიარებული სხვათა შორის სერიალი, რომელიც ძილს დაგიფრთხობთ, მოდით ასე ვთქვათ. გაითვალისწინეთ, რომ სახელი ტყუილად არ არის, Don't Fuck with Cats. ტყუილად არ არის, ვისაც ცხოველები გიყვართ, განსაკუთრებით ვისაც კატების მიმართ გაქვთ განსაკუთრებული სიყვარული. გადახვევის ღილაკთან ახლოს იყავით. იმიტომ რომ გამორიცხულია სრულად შეძლოთ დოკუმენტური ყურება. გამორიცხულია. მაგ მხრივ საკმაოდ მძიმეა. ინტერნეტშიც არის, ინტერნეტ დეტექტივები და ამ ინტერნეტ დეტექტივების ჯგუფი, რომლებიც YouTube-ზე ნახულობენ ძალიან არასასიამოვნო ვიდეოს, რომელშიც კატის კნუტები ბოროტად არიან გამოყენებულები და იწყებენ ვიდეოს ავტორის ძიებას. და საბოლოოდ ამ ყველაფერს სერიულ ყველამდე მიყავთ. ნამდვილად გირჩევთ, უბრალოდ გაითვალისწინეთ, რომ საკმაოდ რთულად საყურებელია, როგორც გითხარით, გადახვევის ღილაკი ახლოს გქონდეთ. და სპოილერება არ მინდა, ხა ძალიან ვცდილობ, რომ ყველაფერზე ცოტა ისე ზოგადად ველაპარაკო, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, არავის არ უნდა, რომ YouTube-ის ვიდეოში მოისმინოს სრული შინაარსი სერიალის ან ფილმის, მაშინ რაღაცა უყურებ თვითონ შოუს მერე, იმიტომ მაქსიმალურად ვცდილობ რაღაცა ზოგადი ტერმინებით შემოვიფარგლო, მაგრამ ყვითელი მტვერსასრუტი. Dieses verdammtes Ding. და ვისაც ნანახი გაქვთ ან უყურებთ, გელოდებით კომენტარების სექციაში. არ მგონია, რომ YouTube-ს ყვითელი მტვერსასრუტის სტიკერი ქონდეს. ეხლა ეგ დააკომენტარით თქო ვერ გეტყვით, მაგრამ ყვითელი მტვერსასრუტის სასტავს გელოდებით კომენტარების სექციაში აუცილებლად. Big Mistakes. ეს არის კრიმინალური კომედია. ორი დაუნდობელი, მაგრამ სრულიად არაკომპეტენტური და ქაოსური დაძმის შესახებ, დედმამიშვილების შესახებ, რომლებიც შანტაჟის გამო იძულებულები არიან ორგანიზებულ დანაშაულში ჩაერთნონ. დენ ლევი მონაწილეობს, ამიტომ ზუსტად ვიცოდი, რომ ცუდი არ იქნებოდა. მოდით ასე ვთქვათ, ცოტა მიკერძოებულად, რომ ეხლა დენი თუ არ მთავარ როლში ვიცოდი, რომ ცუდი ისედაც არ იქნებოდა. ჯილენ ჰოლის არ ყავს. ტიპს ცუდი ფილმი არა აქვს. აი დაფიქრდით კინოს მოყვარულებმა. ტიპს ცუდი ფილმი არა აქვს. დენი არაჩვეულებრივად თამაშობს. მომენატრა მისი იუმორი ნამდვილად და ძალიან სასიამოვნო საყურებელი იყო და მიხარია ძალიან რომ მეორე სეზონი დაამტკიცეს. უკვე განახევები მიმდინარეობს და ერთი სულ მაქვს სავარაუდოდ შემოდგომი სეზონზე ან შემდეგი წლის გაზაფხული სეზონზე. და ლორი მეტკალფი, რომელიც შელდონის Big Bang თეორიაში შელდონის დედის როლს ვინც თამაშობს. ამ ქალზე ვგიჟდები. ამ ქალის მიმიკებზე და აი თამაშის მანერაზე ვგიჟდები. რამდენად შეიძლება ამდენად ბუნებრივი იყო, თან იცი რომ როლს თამაშობს. მაგრამ აი რაღაცა იმდენად მისია ეს როლი განსაკუთრებით ამ დედმამიშვილების დაძმის ვინც ამ უცებ მაფიის წევრები აღმოჩნდებიან, ან მათ დედის როლს თამაშობს. აი მოკლედ თუნდაც მაგორი ადამიანი ლორის და დენის სანახავად ღირს პირველი სეზონის ყურება. თუ არ მოგეწონებათ, აღარ უყურებთ მეორე სეზონს, ოკეი, მაგრამ ვფიქრობ, რომ მოგეწონებათ. და ბოლოს კიდევ ერთი სამხრეთ კორეული შოუ უნდა გირჩიოთ, რომელიც ჩემს 2026-ის ბინგო კარტზე ნამდვილად არ ყოფილა, მაგრამ ისე მიხარია, რომ აღმოვაჩინე, აი ვერ წარმოიდგენთ. ეს არის სამხრეთ კორეული ინტელექტუალური რეალიტი შოუ. ინტელექტუალური ორჯერ გავუსვათ ხაზი თუ შეიძლება ამ სიტყვას. ერთი არ არის საკმარისი. რეალიტი თამაში შოუ, სადაც მონაწილეები სტრატეგიისა და ლოგიკის გამოყენებით ცდილობენ ფულადი პრიზის მოგებას. მაგრამ ეს სტრატეგია და ეს ლოგიკა და ეს ინტელექტუალური თამაში ამისთვის ცოტა სხვანაირად უნდა მოემზადოთ, მოდით ესე გეტყვით, იმიტომ რომ პირველ სეზონს განსაკუთრებით რომ ანუ ორი სეზონია ჯერჯერობით. პირველ სეზონს განსაკუთრებით რომ ვუყურე. ხოცი. Netflix-ი მაქვს ჩართული, რაღაცა სახლში ჯობს რაღაცას ვაკეთებ და reality show. ოკეი, ხო ხდებთ აი რაღაცა თქვათ იმდენი დროც რო არ გაქვს რო რაღაც აი True Detectives ან Fargo-ს ყურებას ვერ დაიწყებ ხა, იმიტომ რომ არც მაგის ხასიათზე ხარ, მაგდენი დროც არ გაქვს, ოკეი, reality show. დროის გასაყვანად არაჩვეულებრივი.
თამაშის წესების ახსნა რო დაიწყეს, ცოტა უფრო ახლოს მივედი ეკრანთან. გადაახვიე, კიდე ერთხელ მოусმინე. ბოლოს უკვე ეგოს რო ეთამაშება რა. ორი უმაღლესის დიპლომი მაქვს. რეალიტი შოუს წესები უნდა გავიგო. სამხრეთ კორეული რეალიტი შოუები სხვა სტანდარტებს ქმნიან, მეგობრებო. აქ ხაიცით რაღაცა მსგავსი ინტელექტუალური შოუ დასავლეთის ვარსკვლავების მონაწილეობით, ხაიცით, 2x2, 4 და ვაუ! შენ მომღერალი ხარ და თან მაგდიანი შეგიძლია. ვაუ! ანუ აქ ხო დაახლოებით ეგეთ დამოკიდებულება გვაქვს ეს რა. გადაახვი, დააპაუზე, გაიაზრე. მოკლედ, ვისაც თქვენი ინტელექტის გატესტვა გინდათ, ძალიან კარგი რეალიტი შოუა. და ძალიან სხვა სტანდარტების, ვიდრე მე ველოდებოდი, იმიტომ რომ დასავლურ ტელევიზიაში რა სტანდარტებიც გვაქვს, როცა მსგავს შოუებს ეხება საქმე. ნუ იქ რა თქმა უნდა, ხა სტუდენტები მონაწილეობენ, ჟურნალისტები, მაინც აქ მაინც დაბალი სტანდარტები გვექნებოდა მსგავსი შოუების მონაწილეებისთვის დარწმუნებული ვარ. სერიოზულად რეალიტი შოუა თუ CIA ცდილობს ხალხის გადარჩევას? 100% გირჩევთ ზოგადად სამხრეთ კორეულ რეალიტი შოუებს, იმიტომ რომ ძალიან სხვანაირად დაგანახებთ ზოგადად რეალიტი შოუს და შოუებს და სტანდარტებს აწევს ზემოთ ბევრად. თან თქვენი ინტელექტის გასავარჯიშებლადაც კარგი იქნება. კარგი, მეგობრებო, ესენი იყო შოუები, რომლებსაც 8-9 თუ მხოლოდ 9 ან 8-9 ეს შეფასებები მაქვს დაწერილი ამ შოუებს, მე მგონი მხოლოდ 9 IMDb-ზე შესაბამისად ავარჩიე ამ ვიდეოსთვის ეს კონკრეტული შოუები, მაგრამ თუ 2026 წლის სრული სია გაინტერესებს, მაშინ ლინკს გირჩევთ ქვემოთ ვიდეოს აღწერაში. დღევანდელი ვიდეოსთვის კიდევ სულ ეს იყო. თუ მსგავსი ვიდეოები გაინტერესებთ, პლეილისტს აკეთებთ ვიდეოს ბოლოს. ერთ ვიდეოს YouTube-ის ალგორითმი შეერჩევს თქვენს ნახვებზე დაყრდნობით და თუ დრო გაქვთ აბონემენტი გაგრძელეთ ყურება. არ დაგავსეთ არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება, ამით ძალიან ეხმარებით ჩემს სახს და ყველას ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. დღესთვის კიდევ სულ ეს იყო. დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით და გნახავთ ჩემს შემდეგ ვიდეოში. ჩაო!